ჩვენი აზრები ჩვენი არ არის. ყველაფერი რაც ჩვენ სივრდილი ხდება, სოცმედია, ტრადიციული მედია, ის ნარატივები რაც ტრიალებს, რასაც ჩვენ კონტენტს ვეძახით, ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ იკარგება ჩვენი რეალური მე. როგორ უნდა მივხვდე რომ ადამიანი მატყუებს? ძალიან ბევრი შეცდომაში შედის და მთავარ ყურადღებას აქცევს იმას თუ რას ამბობს ადამიანი. ყველი იმალება დეტალებში და უფრო მეტად იმალება იქ თუ როგორ ამბობს. მიჩნეულია რომ 86% ჩვენი კომუნიკაციის არის სხეულის ენა. მეორე რაც ზუსტი არის, ეს არის მიკროექსპრესია. ანუ ეს არის წამზე ნაკლები დროის განმავლობაში შენი სახის გამომეტყველება. არსებობს რაღაც ზონები, რაღაც სექტორები და ის აქტივდება შენგან დამოუკიდებლად. უბრალოდ ამის манипуляცია შეუძლებელია. ლაშა პატარაია кейსის დაფუძნებელი სიცრუის თეორიის პროგრამის ავტორი და ადამიანი, რომელიც 15 წელზე მეტია სამხედროებს, სამართალდამცავებს, დიპლომატებს, უმსხვილეს კორპორაციებსა და ბიზნეს პერსონებს ასწავლის, როგორ ამოიცნონ ტყუილი, მართონ მოლაპარაკებები და დაიცვან თავი манипуляციისგან. ეს არის ერთი ბრძოლის თეატრი. რეალურად იცვლება შენი ხედვა და ვეღარაფერს ვეღარ უყურებ ისე, როგორც აქამდე. ეს მაგალითად როგორც ახლა შენზე ხარ, ჩაკეტილი სხეულის ენა და არაკომფორტულად გზნობ თავს თუ ბუნებრივად ხარ. და თავდაჯერებული და ქარიზმატული როგორ უნდა გამოჩნდე? კვლევებითაც არის დადგენილი, ადამიანის ჩქარი საუბარი არ აღიქმება ავტორიტეტულად. როცა ხშირად ამბობ რას, ესეც აგდებს შენს პოტენციალს წარმოჩინდე უფრო თავდაჯერებულად. ყველაფერი მოლაპარაკებაა. თუ ვამბობთ იმას, რომ ყველაფერი არის მოლაპარაკება, ამას ჭირდება მომზადება. ბედსამსახურებში ტექნიკები, რომლებიც გამოიყენება მოლაპარაკებებისთვის, გაცილებით უფრო ვალიდური, ეფექტიანი და შედეგიანი არის, ვიდრე ბიზნეს წიაღიდან წამოსული ტრენინგები. როდესაც შენ არ შეგიძლია გაიტანო შენი ინიციატივა ხელმძღვანელობასთან, როცა ხდება ინციდენტი, ვისი ბრალია? ეს იქნება ისევ შენი ბრალი. და როგორ უნდა გამოასწორო ეხა ეს?